დღეს 9 ივნისი ეთერშია კურიერი პიესი. ავტოგვასალია სანდრო კაჭახიძე გიყვებით მნიშვნელოვანზე. საღამოშიდობისა. ახლა მსოფლიოს ყურადღება ევროპისკენ არის მიმართული. ევროკავშირის წევრი 27 ქვეყანა ევროპარლამენტარებს ირჩევს. ზუსტად 4 საათში ცენტრალური ევროპის დროით 23 საათზე ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანაში საარჩევნო უბნები დაიხურება და ცნობილი გახდება ეგზიტ პოლის შედეგები. ევროპარლამენტის არჩევნები 5 წელიწადში ერთხელ ტარდება. ბოლო წლებში კი მსოფლიოში არაერთი მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, რამაც შესაძლოა დიდი გავლენა იქონიოს 2024 წლის არჩევნების შედეგებზე. ამ პერიოდის განმავლობაში მნიშვნელოვნად შეიცვალა მსოფლიოში არსებული გეოპოლიტიკური ვითარება. რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, კონფლიქტი გაღვივდა ახლო აღმოსავლეთშიც. დიდი ბრიტანეთი კი ევროკავშირიდან გავიდა. ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეები 720 დეპუტატს პირდაპირი წესით ირჩევენ. ჯამში 360 მილიონი ამომრჩეველია. თუმცა წინასწარი გამოკითხვებით დაახლოებით 70% გეგმავდა არჩევნებში მონაწილეობას, რაც წინა არჩევნებთან შედარებით საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ხმის მიცემა 6 ივნის ნიდერლანდებში დაიწყო და 3 დღის განმავლობაში ევროკავშირის 27-ვე ქვეყანაში მიმდინარეობდა. ევროპარლამენტარები 27 სახელმწიფოს თავიანთი ქვეყნების მოსახლეობის პროპორციულად წარმოადგენენ. ყველაზე მეტი 96 წარმომადგენელი ევროპარლამენტში გერმანიას ყავს. შემდეგ მოდის საფრანგეთი, რომელიც 79 მანდატით არის წარმოადგენილი. ცოტათი ჩამორჩება იტალია, რომელსაც ბრიუსელში 76 დეპუტატი ყავს. შემდეგ მოდის ესპანეთი, რომელიც 59 პარლამენტარით არის წარმოადგენილი, პოლონეთს კი 52 დეპუტატი ყავს ევროპარლამენტში, რაც შეეხება რუმინეთს. ეს ქვეყანა 33 დეპუტატით არის წარმოადგენილი ევროპარლამენტში. გადავიდეთ ნიდერლანდებზე. ევროპარლამენტში 29 დეპუტატით არის ეს ქვეყანა წარმოადგენილი. ჩეხეთს, საბერძნეთს, უნგრეთს, პორტუგალიას, შვედეთს და ბელგიას კი 21-21 მანდატი აქვთ ევროპარლამენტში. სხვათა შორის ბელგიაში არჩევნებში მონაწილეობა სავალდებულოა. რაც შეეხება ავსტრიას, ეს ქვეყანა 19 დეპუტატით არის წარმოადგენილი ევროპარლამენტში, ბულგარეთს კი ყავს 17 დეპუტატი. 14 ევროდეპუტატით არის კონტინენტის პარლამენტში წარმოადგენილი დანია, ფინეთი და სლოვაკეთი. ირლანდიას ყავს 13 დეპუტატი. ხორვატიას 12. რაც შეეხება ლიეტუას, ბრიუსელში ამ ქვეყანას 11 წარმომადგენელი ყავს. ლატვიას და სლოვენიას 8, ხოლო ესტონეთს 7. ყველაზე ცოტა 6-6 ევროდეპუტატით არის წარმოადგენილი კვიპროსი და მალტა. ასევე ლუქსემბურგი, სადაც ბელგიის მსგავსად სავალდებულოა აქაც არჩევნებში მონაწილეობა. ევროპარლამენტის არჩევნების დასრულების შემდეგ არჩეული დეპუტატები სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფში ნაწილდებიან. საბოლოო შედეგების გამოქვეყნებამდე ვრცელდება წინასწარი კვლევების შედეგებიც. მეცხრე მოწვევის პარლამენტში 7 ჯგუფია. ესენია: ევროპის სახალხო პარტია, სოციალ-დემოკრატები, მწვანეები, განახლებული ევროპა, იდენტობა და დემოკრატია, ევროპელი კონსერვატორები და რეფორმისტები და მემარცხენეები. როგორია წინასწარი შედეგები და პროგნოზები ევროპის პოლიტიკურ ცენტრში? თამარ ნუცუბიძია კურიერი პიესის პირდაპირ ეთერში ბრიუსელიდან. თამარ, საღამო მშვიდობისა. თუ შეგიძლია გვითხრა ამ დროისთვის როგორი არის წინასწარი შედეგები და როგორ შეიძლება გადანაწილდნენ ევროპარლამენტარები პარტიებში, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ სანდრომ ჩამოთვალა? საღამო მშვიდობის. დავიწყოთ იმით, რომ სულ ცოტა ხნის წინ გავცელდა ინფორმაცია, რომ გერმანიაში ლიდერობს კონსერვატორთა ალიანსი. ასეთი არის ეგზიტ პოლის შედეგები. ასევე პირველი პროექცია იქნა გამოქვეყნებული სოციალურ მედიაში, რომლის თანახმათაც აი ამ ახალი მოწვევის ევროპარლამენტში კლავაც ლიდერის პოზიციას ინარჩუნებს და სავარაუდოდ 8 ადგილით იუმჯობესებს ევროპაში ყველაზე დიდი პოლიტიკური პარტია, ევროპის სახალხო პარტია, რომელსაც იპიპით ვიცნობთ. სავარაუდოდ მეორე ადგილზე გავლენ სოციალ-დემოკრატები. ამის შემდეგ კი უკვე საინტერესო იქნება, როგორ გადანაწილდება მესამე და მეოთხე ადგილი. სწორედ ამაზე არის ახლა საუბარი. თავის პოზიციას ლიდერებში ინარჩუნებს განახლებული ევროპა, გარდა ამისა ასევე კონსერვატორების და რეფორმატორების ჯგუფი. რაც შეიძლება
შეიძლება ითქვას ტრენდების და ტენდენციების მიხედვით, აი ამ პარლამენტში თავის პოზიციებს კარგავენ მწვანეები, მწვანეებს წინა საპარლამენტო არჩევნებში ბევრად უკეთესი პოზიციები ჰქონდათ და ასევე შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ультрамემარჯვენე აი ეს პოლიტიკური დაჯგუფებებმა შეიძლება გაიუმჯობესონ თავიანთი პოზიციები. როგორც აღნიშნეთ, მას მერე რაც უკვე საბოლოო შედეგები გახდება ცნობილი და გახდება ცნობილი, რომელ პოლიტიკურ ჯგუფს რამდენი ადგილი ექნება ევროპარლამენტში, 720 ადგილია და წინა მოწვევისგან განსხვავებით 15 ევროდეპუტატით მეტი ევროდეპუტატი ეყოლება. ამის შემდეგ კი უკვე უნდა დაიწყოს სწორედ პოლიტიკური აი ესეთი ჯგუფების ჩამოყალიბება. თქვენ უკვე თქვით, რომ ამ მოწვევის პარლამენტში 7 ჯგუფი იყო. ნახოთ, თუ კი გავითვალისწინებთ, რომ დეპუტატების რიცხვი მოიმატებს, ნახოთ, ისევ 7 ჯგუფი დარჩება, თუ უფრო მეტი ჯგუფი ჩამოყალიბდება. კიდევ ერთი საინტერესო, სხვათა შორის, ასე რომ ვთქვა, ტრენდი არის ამ არჩევნებზე, ანუ დამოუკიდებელ დეპუტატთა რაოდენობა დაახლოებით, აი როგორც ამ პროექციით არის ცნობილი, 80-ია და პლუს შეიძლება კიდევ მეტი იყოს და სწორედ ისინი უნდა გადანაწილდნენ მათთვის მისაღებ პოლიტიკურ ჯგუფებში. პოლიტიკური ჯგუფები სწორედ ყალიბდება ამ პოლიტიკური ოჯახების ინტერესების მიხედვით, ასევე რა თქმა უნდა იყოს დაკომპლექტებული სხვადასხვა კომიტეტები, კარგად ვიცით, მაგალითად უსაფრთხოების კომიტეტი, თავდაცვის საგარეო და ასე შემდეგ, არაერთი კომიტეტი არის ევროპარლამენტში, რომლებიც სწორედ ამუშავებენ იმ რეზოლუციებს, რომლებიც საბოლოო ჯამში მიღებულია შემდეგ უკვე ევროპარლამენტის რეზოლუციების სახელით. წლევანდელი არჩევნების მთავარი დევიზი ასეთი არის: გამოიყენე შენი ხმა წინააღმდეგ შემთხვევაში, გადაწყვეტილება შენს ნაცვლად მიიღებს სხვა. ასე რომ ველოდებით აქ ახლა ჩვენ ვიმყოფებით ყველაზე უფრო ცხელ წერტილში. ეს არის ევროპარლამენტის პლენარულ სხდომათა დარბაზი, რომელიც, როგორც ახლა ჩვენი მაყურებელი ხედავს, გადაკეთებული არის ერთგვარ პრეს ჰაბად, სადაც მუშაობენ ჟურნალისტები და სწორედ აქ ჩემს ზურგს უკან, აი ამ დიდ ეკრანზე გამოცხადდება პირველი შედეგები მთელს ევროკავშირის მასშტაბით, როდესაც დაიხურება საარჩევნო უბნები და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ევროპარლამენტმა უნდა აირჩიოს ევროპარლამენტის პრეზიდენტი, რომლის ვადაც არის 2.5 წლად და ერთხელ შეუძლია ევროპარლამენტს გადაირჩიოს, ანუ მოქმედი ევროპარლამენტის პრეზიდენტი ორი ვადით შეიძლება იყოს წარდგენილი. მოქმედი პრეზიდენტი არის ახლა რობერტა მეცოლა, ევროპის სახალხო პარტიიდან, მას პირველი ვადა აქვს და საუბარი არის იმაზე, რომ შესაძლოა, გამომდინარე იქიდან, რომ იპიპი კლავაც რჩება ლიდერ პოზიციაზე, შესაძლო არის, თუ კი ამის სურვილი და მხარდაჭერა იქნება ასევე სხვა პოლიტიკური ჯგუფებისგან, კლავაც ევროპარლამენტის პრეზიდენტის პოსტზე ვიხილოთ რობერტა მეცოლა. 16 ივლისს არის ჩანიშნული პირველი პლენარული სხდომა ახალი პარლამენტის სტრასბურგში, სადაც სწორედ უნდა იქნეს არჩეული პარლამენტის პრეზიდენტი. ახლა მოусმინოთ პირველად განცხადებას, რომელიც სწორედ აქ ევროპარლამენტის აი ამ არჩევნების დროს პრეს აი ამ ოთახში გაკეთდა. პირველ რიგში ევროპარლამენტი გამოაქვეყნებს არჩევნების მონაცემებს ყველა წევრი ქვეყნისთვის, ისევე როგორც ევროპის შედეგებს მთლიანად სპეციალურ ვებსაიტზე, როგორც კი ისინი ხელმისაწვდომი იქნება 30 წუთზე ნაკლებ დროში. ჩვენ გამოვაქვეყნებთ ინფორმაციას მონაცემთა შესახებ ამაღამ 23 საათამდე, როდესაც იტალიაში ბოლო საარჩევნო უბნები დაიხურება. შედეგების ვებგვერდი მუდმივად განახლდება დილის 3 საათამდე ახალი მონაცემებით, როგორც კი ხელმისაწვდომი გახდება. ახლა პოლიტიკური პარტიები, რომლებიც უკვე წარმოდგენილნი იყვნენ გამოსულ პარლამენტში, იმავე პოლიტიკურ ჯგუფებში გადანაწილდებიან, რომლებსაც ისინი ეკუთვნოდნენ. აი, როდესაც დაკომპლექტდება ევროპული პარლამენტი, ევროკავშირის პარლამენტი, ასევე ძალიან საინტერესო არის შემდეგ უკვე ვინ გახდება ევროკომისიის პრეზიდენტი, ვინ იქნებიან ევროკომისრები, ეს ერთგვარი მინისტრთა კაბინეტი არის ევროკავშირის, და ასევე შემდეგ უკვე ვინ გახდება ევროპული საბჭოს პრეზიდენტი. ასეთი არის წესი ევროკავშირში, რომ 27-მა ქვეყანამ უნდა წარადგინოს ევროკომისიის
არის პრეზიდენტის კანდიდატურა და შემდეგ ის 361 ხმით უნდა დაამტკიცონ კენჭისყრაზე ევროპარლამენტში. პირველი ეგრეთ წოდებული მოთხოვნა იქნება 17 ივნისს, როდესაც ბრიუსელში შეიკრიბებიან ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები არაფორმალურ შეხვედრაზე, სადაც სწორედ იქნება საუბარი აი ამ საპოსტო მთავარი თანამდებობის პირებთან დაკავშირებით. ასეთი იმედი არის, რომ უკვე 27-28 ივნისს, როდესაც ასევე ბრიუსელში გამართება ევროკავშირის სამიტი, სწორედ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები საბოლოო გადაწყვეტილებას შესაძლოა და იმედია, რომ მიიღებენ ევროკომისიის პრეზიდენტის კანდიდატთან დაკავშირებით. 5 წლიანი არის ეს თანამდებობა და ერთხელ არის გადარჩევის საშუალება. მოქმედი პრეზიდენტი, როგორც ყველამ იცის, არის ურსულა ფონ დერ ლაიენი, რომელიც ევროპის ახალხო პარტიის წევრი არის. ახლაც მას აქვს შანსი, რომ კიდევ ერთი ვადით იქნას გადარჩეული, თუმცა ნახოთ, რადგანაც 361 ხმა მხოლოდ ევროპის ახალხო პარტიას ევროპარლამენტში არ ყოფნის. მეორე ადგილას არიან სოციალ-დემოკრატები და მათაც მხარი უნდა დაუჭირონ მოქმედი პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის კანდიდატურას. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ამის შემდეგ, უკვე როდესაც არჩეული იქნება ევროკომისიის პრეზიდენტი, ის წარადგენს თავის კაბინეტს ევროკომისრებს, რომლებიც ასევე უნდა იყვნენ არჩეული. არის შემთხვევები, როდესაც პირველივე ჯერზე ზოგიერთი კანდიდატურა არ გადის და საჭიროა ხელახალი მოსმენა მათი და დანიშნა. ვარაუდობენ, რომ ნოემბრისთვის უნდა დასრულდეს ევროკომისიის მთლიანი დაკომპლექტება და რაც შეეხება ევროპული საბჭოს პრეზიდენტის კანდიდატურას, ის 2 წელიწად 9 თვე არის მისი ვადა. ახლა მოქმედი პრეზიდენტი შარლს მიშელი უკვე მეორე ვადით არის არჩეული, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი გადარჩევა აღარ შეიძლება და ნახოთ ამ პოსტსაც ვინ დაიკავებს.